არც ჩვენთვის მათ შორის როდესაც ეს ამ პროცესს ესე კარგად ვაკვირდებით, ჩემი აზრით არ არის კარგი, მაგრამ ამ ეს განცდა რა თქმა უნდა ჩნდება, იმიტომ რომ ცნობილი ამბავია, ხა 3 მილიონი კაცი რუსთაველზე ვერ გამოვა და ის კრიტიკული massa, რომელიც შეიძლება ამ მოსახლეობაში აქციაზე შეიკრიბოს, აქ არის, იმაზე მეტიც არის. ვარდების რევოლუციაც მახსოვს აქ როგორ იყო, ამის ნახევარი ხალხი არის. დათო მოდი გადავიდე ჩვენს გადამღებ ჯგუფებთან, რომლებიც ადგილ სხვადასხვა ადგილზე მუშაობენ და როგორც მეუბნებიან საინტერესო რამ ხდება და იძაბათ უარ ცდები სიტუაცია და ჩვენი ჟურნალისტი შემოგვიერთება ახლა პირდაპირ ეთერში. იქით კადრი. თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ, ეს არის პარლამენტის უკანა შესასვლელი, უკვე გამოიყვანეს და ზატყოფნაში მოიყვანეს სპეს დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები. თქვენ ხედავთ, არის აქციის მონაწილეებსა და სამართალ დამცველებს შორის დაპირისპირება. თქვენ ხედავთ, ხდება ახლა. მოქალაქეების დარბება ცდილობენ გაათავისუფლონ პარლამენტის უკანა შესასვლელი. ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებიც აქ იმყოფებიან და ისინი მოუწოდებენ სამართალდამცველებს რომ გაეთავისუფლებინათ გზისავალი ნაწილი და მიეცათ მათთვის უფლება, რომ გასულიყვნენ ისინიც, ჩასულიყვნენ პარლამენტის წინამხარეს და შეერთებოდნენ აქციას. თუმცა სამართალდამცველებმა ამის უფლება არ მისცეს. შემდგომში უკვე ტერიტორიაზე გამოიყვანეს სპეს დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები, ჩაანაცვლეს სამართალდამცველების წოდება მათით და ამის შემდეგ უკვე დაიძაბა აქციის მონაწილეებსა და სამართალდამცველებს შორის ვითარება. თქვენ ხედავთ აქციის მონაწილეებს ან ხელები ზევით აწეული იმის სანიშნებლად, რომ არის ეს მშვიდობიანი აქცია და რომ არ დაიწყონ აქციის მონაწილეების დარბება და უმიზეზო დაკავება. თქვენ ხედავთ, მოუწოდებენ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები, მათ შორის სამართალდამცველებს, რომ არ განახორციელონ უკანონმოქმედებას. თქვენ ხედავთ ახლა სპეს დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები აი ესე გამაგდნენ ამ ტერიტორიაზე, ისინი ცდილობენ, რომ გაათავისუფლონ პარლამენტის უკანა შესასვლელი, უკანა ტერიტორია. აქედან არ ვიცი რამდენად ჩანს, არის სპეს დანიშნულების რაზმისა და აქციის მონაწილეებს შორის დაპირისპირება იქით მხარეს. ჩანს, არ ვიცი პირდაპირ ეთერში კადრები. ცენტრდება დაპირისპირება, გამოიყენეს ციცაკის სპრეი გამოიყენეს ახლა. ციცაკის სპრეი გამოიყენეს ახლა სპეც დანიშნულების რაზმის წარმომადგენლებმა აქციის მონაწილეების და აკაცრავად აქციის მონაწილეების არიან დაშავებულები. თქვენ ხედავთ, თვალებში შეასხეს მოქალაქე ციტაკის პლეი უკასრავად მიჭირს მეცაუბარი. ცოტა შორს დავდგებით იმისათვის, რომ შევძლოთ, მოგიყვეთ და მოგაწოდოთ ინფორმაცია, რაც ახლა პარლამენტის უკანა მხარეს ხდება. აქ არის საკმაოდ ბევრი ადამიანი შეკრებილი. ხედავ ოპოზიციონერებს, რომლებსაც გავესაუბრებით. ელენე ხოშტარია, მათ შორის კადრი თუ შეიძლება დავტოვოთ, იქით ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ელენესთან. ელენე, ხედავთ სამართალდამცველების სპეცრაზმელების ხმელებს, გამოიყენეს უკვე ციცაკის სპრეი. როგორ ჩანს, იქიდანაც მოემართებიან სპეცდანიშნულებს. არაუშავს შვიდა წინააღმდეგობა, ალყაში წინააღმდეგობა, მოუგებთ, ვერაფერს ვერ დაგვაკლებენ. ხედავენ ხალხის ძალას, ეს არის მთავარი. ელენე, ხედავთ, რომ უკანა მხრიდანაც უკვე მოემართებიან სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები. ან ფაქტობრივად აქ მყოფი ადამიანები ხართ ალყაში მოქცეული. არც აქედან, არც იქიდან, არც უკნიდან არ გეძლევათ შესაძლებლობა, რომ ვერ დაგვაკლებენ. ხალხი ძლიერია, ხალხის ეშინიათ. შვიდად გავცევ წინააღმდეგობას, გადავტეხავთ ამ მოძალადე რეჟიმს. სიმშვიდით მტკიცე პრინციპულად გავაგრძელო წინააღმდეგობა. რამდენად გვექნება შესაძლებლობა, არ ვიცით, აჩვენოთ პარლამენტის უკანა მხარეს, კვერის ტერიტორია, იქ სადაც მოქალაქეები
იყვნენ განლაგებულები ახლა დადგნენ სამართალდამცველები და სპეცდანიშნულების რაზმე წარმომადგენლები და მოქალაქეებს მოუწიათ იმ ტერიტორიის დატოვება. შეიძლება ითქვას, რომ აქ პარლამენტი შენობის უკან ყოფი ადამიანები არიან სამართალდამცველების ალყაში მოქცეული. მათ ძალიანაც რო უნდოდეს ტერიტორიის დატოვება, ფიზიკურად ვერსად ვერ წავდნენ, იმიტომ რომ სამართალდამცველმა ყველა ალტერნატიული გასასვლელი მოქალაქეებს ჩაუკეტეს. ახლა საინტერესოა რა მოქმედებებს განახორციელებენ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები ალყაში მოქცეული მოქალაქეების წინააღმდეგ. აი აი ბაჩნოთ ის კადრები თქვენ ხედავთ, დამატებით შემოყავს შინაგან საქმეთა სამინისტროს საპოლიციო ძალები პარლამენტის უკანა შესასვლელთან ცოტა ხნის წინ გამოიყენეს მათ მოქალაქეების დასაბრებად, ასევე ციცაკის პრიუკი გაისმა სავარაუდოდ ის ცნობილი ხმოვანი სიგნალი სიდენა, სადაც მოქალაქეებს მოუწოდებენ დაშლისკენ. თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ ხაზგასმით და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, მოქალაქეები ვერ დატოვებენ ვერცერთ გზით პარლამენტის უკანა შესასვლელს, რადგანაც სამართალდამცველებს ყველა გასასვლელი აქვთ ჩაკეტილი. გიორგი ვაშაძეს ხედავ, ბატონო გიორგი. ბატონო გიორგი, პირდაპირ ეთერში ვართ, მოგესალმებით. ჩვენ ვიხილეთ სამართალდამცველების ქმედება. თქვენ დეპუტატებს გსურდათ ჩასულიყავით თქვენით აქციას და შეერთებოდით. თუმცა ქართული ეცნობის დეპუტატები გააპარეს და მათთვის სპეცრაზმის კოლონაც კი გამოიყვანეს, გარეთ რომ შვიდა დაეტოვებინა, თუმცა ოპოზიციონერ დეპუტატებს გადაადგილების შესაძლებლობასაც არ გაცხადა. ეს ყველაფერი არის უკანონო ხალხო რა. საქართველოს ჭირდება ევროკავშირში გაწევრიანება. მთელი მსოფლიო ამბობს, რომ დღეს რუსული კანონი არის ის წითელი ხაზი, რომელიც დაგვაშორებს ევროპას. მარტო დუგის მოსოს. მარტო დუგის მოსოს. სხვა არავინ არ არის, რომელსაც მოსოს ეს კანონი, რა და ამიტომ ჩვენ ძალიან მშვიდობიანად ვითხოვთ გადაადგილების, მიგვიზღუდავენ გადაადგილებას. ნუ იქცევიან კანონს აწინააღმდეგოდ, რა. ეს ყველაფერი ხარ რა ზამ. რობოკოპები აკეთებენ, არის კანონს აწინააღმდეგო თავიდან ბოლომდე. რობოკოპი ადამიანები ხარ ალყაში. ალყაში ვართ, აი ზემოთ არიანაც რომ გინდოდეთ ტერიტორიის დატოვება? ვერ დატოვებთ ტერიტორიას, ვერ დატოვებთ ფიზიკურად, რა და ნუ მადლობა მინდა ხალხს უთხრა პირველში, მაგრები ხარ და დიდი მადლობა რომ მოხვედით და ზოლა გძელდება რა და საქართველოს არ უნდა დავთმოთ, ივანიშვილს არ გადაყვება ეს ქვეყანა და იცოდეთ რომ ძალიან შეშინებულები არიან ქოცების უყველა, ყველა დეპუტატი რა და ერთი ღამე აქ კიდე მოსაფიქრებლად იმისთვის რომ ეს კანონი არ მიიღოს. სამრავლოდ ხალოვნია ხო პირველი მოსმენი ეს სამკანონი? კი, ჩვენ დღეს შევძელით ისო დღეს კენჭისკა ვერ ჩატარდა, ანუ გადავიტანეთ ეს კენჭისკა ხვალისთვის, მაგრამ ძოლა გძელდება რა და თავი უნდა უგესმოდეს რომ ამათგან უნდა გათავისუფლდეს ეს ქვეყანა იმისთვის რომ გავაგზავნოთ ნორმალური განვითარება. ეს როგორ ფიქრობთ, ახლა ხელისუფლება დაიხევს უკან და აი ეს სპეცდანიშნულების რაზმის მობილიზება სამსახურებას ორედ იმას რომ აჩვენო საზოგადოებას რომ ძალა უფლება მათ ხელშია. რეალურად კი ამ ქვეყნის ბიჭები ვინც აქ არიან, ამათ არავინ არ უნდათ ქოცები, ამათ არც ივანიშვილი აღარ უნდათ, არც დინარაძე, არც ყოფახიძე არიან აი კატასტროფულ მდგომარეობაში. არავინ არ უნდათ ამ ადამიანს, ამათ უნდათ თავისუფლება და მაგას შეუბნებით რომ გავათავისუფლებ ყველას, რა, ყველას გავათავისუფლებ აუცილებლად. ეს იცოდეთ რომ არის ბოლო გაბრძოლება მათი და ისტორია შაბარდება საქართველოსში. ხელისუფლებები, რომლებიც ხალხს არ უსმენენ, ხელისუფლება უნდა მოუსმინოს ხალხს, ხალხისთვის სასიკეთო, რუსული კანონისთვის ძალიან ამუბედურებს. ახლა გაჭირვებაა ქვეყანაში, ამდენი პრობლემებია ქვეყანაში, ამიტომ წინ და წინ უნდა ვიარო. გიორგი ვაშაძეს უსმენთ სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერს. შევაჯამეთ მოკლედ ახლა პარლამენტის უკან არსებულ სიტუაციას, სამართალდამცველებს და სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლებს ალყაში ხავთ მოქცეული მოქალაქეები. ჩვენ ვხედავთ გურგამემანიშვილს, რომელიც გადაადგილდება ამ ტერიტორიაზე. სავარაუდოდ ისინი მიემართებიან მოქალაქეების დასაკავებლად, არ ვიცით ეს ინფორმაცია, თუმცა მათი გადაადგილება შესაძლოა ამას ნიშნავდეს და ამას გულისხმობდეს. ცოტა ხნის წინ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლებმა გამოიყენეს ცრემსადენი გაზი, უფრო სწორედ ცეცაკის სპრეი. ტერიტორიაზე მუშაობს ჩვენი მეორე ჯგუფიც, გიორგი კაბიძე, რომელსაც შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მშვიდობიანი აქცია გრძელდება პარლამენტის უკანა ტერიტორიაზე, მიუხედავად იმისა, რომ სესია პარლამენტში დასრულებულია. აქციის მონაწილეები კვლავ რჩებიან საკანონმდებლო ორგანოს უკანა ტერიტორიაზე. აქ შეკრებილ მოქალაქეებს მომარჯვებული აქვთ ხელში ყოველდღიური ატრიბუტი, საიმისოდ, რომ დაიცვან თავი, თუ კი მოხდება მათი მისამართით გარკვეული კანონდარღვევა. მათ შორის აქვთ სპეციალურად მომარჯვებული სპეციალური ხსნარი. გარდა ამისა, აქციის მონაწილეები
მონაწილეებს თან აქვთ ევროკავშირის საქართველოს დროშები. რამდენიმე წუთის წინ ვითარება დაიძაბა უშუალოდ პარლამენტის უკანა ტერიტორიაზე, სადაც მოქალაქეები არიან შეკრებილები. ადგილზე ვხედავ საპოლიციო მობილიზებასაც. წყლის ჭავლი არის მობილიზებული და არ არის გამორიცხული. მალე დაიწყოს აქციის დარბევა. პარლამენტის სესია უკვე დასრულებულია. ხვალგაგრძელდება რუსული კანონპროექტის გათვლა პარლამენტში ზუსტად 12 საათზე. პარლამენტის თავმჯდომარის შაბა პაპუაშვილის განმარტებით დაგეგმილია მელოს რეფორმების ჯგუფის პარტია საქართველოსთვის ნაციონალური მოძრობისა და საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელთა გამოსვლები. ვერ მოახერხა ქართმაოცნება, რომ პირველი მოსმენით ეხარა კენჭი რუსული კანონპროექტისთვის. რუსული წესების დაკანონებას პირველი მოსმენით ქართული ოცნება ხვალ შეეცდება. აქ დრო და დრო უშვებენ ციცაკის სპრეის აქციის მონაწილეების მიმართულები, თუმცა აქციის მონაწილეები კვლავ რჩებიან ადგილზე და აგრძელებენ პროტესტს. რუსებო, მონებო, საქართველო ევროპა, არა რუსულ კანონს, მონებო. სწორედ ეს შეძახილები ისმის პარლამენტის უკანა ტერიტორიაზე. რობოკოპები ნელ-ნელა უახლოვდებიან აქციის მონაწილეებს. აქ ასევე იმყოფებიან ოპოზიციური პარტიების ლიდერები. ცოტა ხნის წინ შევნიშნე გიორგი ვაშაძე, გამარჯვების კოალიციის ლიდერი. აქ ასევე იმყოფება ნელო წარმომადგენელი საბაბუაძე. პრინციპში ისინი მოქალაქეებთან ერთად გამოხატავენ პროტესტს რუსული კანონის წინააღმდეგ. ჩვენ სხვა შორის უნდა აღინიშნოს კიდევ ერთი დეტალი. ხის კულმინაცია საკანონმდებლო ორგანოში იყო შარლ მიშელის განცხადება, სადაც ის საკუთარ შეფასებაში ძალიან კაფიო და პირდაპირი იყო. ქართველმა ხალხმა აი რაღაც რობოკოპები გადმოვიდნენ უშუალოდ პარლამენტის უკანა ტერიტორიაზე, ხმაურია. დევნახდება აქციის მონაწილეების, ისინი აკავებენ აქციის მონაწილეებს, ურტყამენ ფიზიკურად. ფიზიკურად უსწორდებიან აქციის მონაწილეებს, ხედავთ როგორ უსწორდებიან რობოტოპების საფათადამცველები აქციის მონაწილეებს, მშვიდობიან დემონსტრანტებს. დაისმა გამართლებელი სიგნალი, სავარაუდოდ უკვე უახლოეს მომავალში წყლის ჩავლით მოხდება დარბევა მოქალაქეების. აქციის მონაწილეები ისვრიან სხვადასხვა საგნებს, მათ შორის ბოთლებს რობოტოპების წინააღმდეგ. როგორც ჩანს, სამართალდამცველები უკან არიხებენ. ისინი ცდილობენ დაშალონ დემონსტრაცია არა რუსულ კანონს, საქართველო რუსული კანონის დაკანონება ჩვენს ქვეყანაში არ შეგუებ ამქალაქეს. საქართველოს მოქალაქეები ამბობენ, აქ შეკრებილი პირები ნელ-ნელა ასუფთავებენ პარლამენტის უკანა ტერიტორიას. რობოკოპები არის გამორიცხული, მალე წყლის ჩავლის გამოყენებაც მოხდეს და გასუფთავდეს მიმდებარე ტერიტორიაზე. აქცია არის მშვიდობიანი, თუმცა ჩვენ პირდაპირ ეთერში ვნახეთ, როგორ უსწორდებოდნენ რობოკოპები მშვიდობიან დემონსტრანტებს, უტყავდნენ თავში სხეულის სხვადასხვა მიდამოებში. დრო და დრო ისინი უშვებდნენ აქციის მონაწილეებს ციცაკის სპრეის და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა რამდენიმე მათგანის გაუარეს და ასევე გაჩვენეს პარლამენტის უკანა ტერიტორიაზე როგორ არიან სამართალდამცველები ჩამწკრივებული. ისინი მიმდებარე ტერიტორიაზე სრულად არიან განთავსებული. რობოკოპები ამ ტერიტორიაზე იყვნენ ცოტა ხნის წინ, თუმცა ეს ტერიტორია ახლა სრულად არის გასუფთავებული. ფასად დაახებინონ უკან, მშვიდობიან დემონსტრანტებს. აქ
აქვე მობილიზებული აცხრის ჩაული მოქალაქეს ხედავთ ასევე ისევ რომელიც რომელსაც აკავებენ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორც კაცში ხედავთ არის გავარესებული ის თვალებზე იფარებს ხას როგორც ჩანს ციცაკის სპრეი მოხდა მიათრევენ როგორკობები ამ მოქალაქეს ესეც არის მშვიდობიანი დემონსტრანტი კიდევ ერთი დაკავება ჩვენს თვალწინ ერთ-ერთ მოქალაქეს აკავებენ კაცში ხედავთ რამდენიმე როგორკობს მათ ალყაში აქვთ მოქცეული მოქალაქე ვიცით მას დააკავებენ თუ არა იმედოვნოთ რომ ამ მოქალაქეს არ დააკავებენ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში სამართა დამცველები ახლა ახორციელებენ ჩხრეკის ოპერაციას სპეციალური აღჭურვილობა აქვთ რობოკოპებს კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებს ერთმანეთის მიხოლებით ხდება აქციის მონაწილეების დაკავება დღეღან გაჩვენებდით კადრს და მოქალაქეს რომელიც ყავდათ დამწუდეული რობოკოპებს ეს ახალგაზრდაც დააკავეს და ეს ახალგაზრდაც გამოდიოდა რუსთაველის გამზირზე დღეს რუსული კანონის წინააღმდეგ აქციის მონაწილეებს უფრო მეტი ახლა აქ იმყოფება რობოკოპების სამართა დამცველების დიდი რაოდენობა მობილიზებული წყლის შავლი ხედავთ პოლიციელებს ეს ადამიანები აკონტროლებენ როგორც ჩანს აქ არსებულ ვითარებას პოლიციელების სახეზე გარკვეულ ნაწ სახეზე რაღაცნაირად ღიმილი აქვს მათ სახეზე როგორც ჩანს სწორედ ეს ადამიანები უძღვებიან ამ დაშლის სპეცოპერაციას როგორც უკვე გითხარით აქ ასევე იმყოფებიან პოლიტიკოსები თუმცა არერიდება შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალოვანი უწყება იმას რომ მშვიდობიანი დემონსტრაცია ძალისმიერი მეთოდებით დაარბიოს აი როგორ კადრში ხედავთ როგორ მორბიან რობოკოპები ისინი აღჭურვილი არიან ყველანაირი ეკიპირებით მათ შორის მათ აქვთ სპეციალური ისეთი აღჭურვილობა რომელიც დააზიანებს ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობას ჩვენ რამდენიმე წუთის წინ გადავიღეთ და გიჩვენეთ პირდაპირ ეთერში კადრები თუ როგორი იყო მოქალაქეების ჯანმრთელობის მდგომარეობა პირდაპირ მნიშვნელობით ფიზიკურად უსწორდებოდნენ შეკრებილ მოქალაქეებს და ეთვარეთის მიყოლებით მათ აკავებდნენ ამ ტერიტორიაზე რამდენიმე წუთის წინ მოქალაქეები იყვნენ შეკრებილები თუმცა ახლა ეს ტერიტორია მთლიანად არის გასუფთავებული თუმცა ადგილზე რჩებიან კვლავ სამართა დამცველები აქვე გეტყვით რომ სესია პარლამენტში დასრულებული ეს აქცია იყო მშვიდობიანი აქციის მონაწილეთა ნაწილი ისროდა გარკვეულ საგრებს პოლიციელების მიმართულებით რობოკოპების მიმართულებით მათ შორის ცარიელ ბოთლებს ამის შემდეგ ისინი იღენებდნენ ციცაკის სპრეის რის შემდეგაც მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა მათი ნაწილის გაუარეს და ახლა ეს ტერიტორია არის მოსუფთავებული მეკაცში ვხედავ გიორგი ბარამიძეს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს ჩემს ოპერატორს ხო დარჩეს იმ ტერიტორიაზე სადაც არის და მე პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებ გიორგი ბარამიძის კომენტარს განცხადებას როგორ შეაფასებს ის მიმდინარე მოვლენებს გამარჯობა ბატონო გიორგი პირდაპირ ეთერში ვარ თქვენი აზრით რა პროცესებს ვადევნებ ჩვენ აკვატორიას საქართველოს კონსტიტუციური წყობის გადატრიალების პროცესს ვადგენთ თვალს. რადგანაც ნათელიერი რა დაავლებასაც ასრულებს ბუდინა ივანიშვილის ეს მონათა ბანდა, მათი ამოცანა ამას ვამბობთ ამდენი ხანია ქვეყანა აირიოს, რომ მათი ამოცანა ქვეყანაში იყოს ქაოსი, ამას ამბობდნენ რომ თითქოს ხვას უნდა, თითქოს ოპოზიციას უნდა, თითქოს ამერიკას უნდა, თითქოს ევროკავშირს უნდა, მაგრამ უკვე ხალხმა გაშიფრა ეგენი რასაც თვითონ აკეთებენ და აპირებენ, იმას აბრალებენ ხვას. ახლა აი ამ დღეებში ვართ მოწმენი იმისა თუ როგორ იგრძნობა საქართველოს კონსტიტუცია, რომელიც თავიზროზე მოჩვენებითაც თვითონ მათ ჩაწერეს, რა თქმა უნდა ქართული ხალხის ნება ასეთი იყო და იძულებულები იყვნენ, რომ საქართველო უნდა გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი და ყველა ვალდებულია ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ ასე მოხდეს. ახლა აი ამ ყველაფერს ფეხქვეშ დელავენ და ლაპარაკობენ აბსოლუტურად ყველაფერს იმის საწინააღმდეგოდ, რაც ჭირდება საქართველოს ევროკავშირში გასაწევრებლად. აი დღესაც ახლა გააკეთეს, არის სრული ვათხანალია და უკანონოა და ბოლოს ამას ვიტყვი, რომ მაგათ მოუნდა იცოდნენ, რომ საქართველო ევროკავშირში ჩევა, ნატოში ჩევა და ეს ბანდა დამოუკიდებელი სასამართლოს მიერ აუცილებლად გასამართლება მათ შორის ამ დანაშაულებებს.
მადლობა აქ ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მსგავსად იმყოფებიან სხვა დეპუტატები, პარლამენტარები, ხედავ კატში ანა ნარჩუშოს, თეონა აქუბარდიას, ასევე თამარ გორძაიას, ისინი აქ წყლის შავის მანქანასთან იმყოფებიან. მოგესალმებით, ხატია, პირდაპირ ეთერში ვართ, რა პროცესებს ვადევნებ ჩვენ ახლა თვალყურს? სხვა გამოვედით პარლამენტის შენობიდან, მე ანა და თამარ გორძაია. როგორ ჩანს, აქ მობილიზებული პოლიციელები, ვინც ყავდათ ეს სპეციალური დანიშნულების რაზმი, ეს ადამიანები ეხა გადაწყვიტეს, რომ ესე მიაწვნენ და იქიდან დაარბიან ადამიანები, ვინც არიან ჭიჭინაძის ქუჩიდან მობილიზებულები და ის გამო, ანუ იქიდან ყავდათ 9 აპრილის ქუჩიდან, იმიტომ რომ გამოიპარებინათ ქართული ოსების დეპუტატები, კორდონი გაუკეთეს და ჩვენ რომ გამოვედით, ეგ დაგხვდნენ სპეციალური სპეცნაზი მობილიზებული. ახლა ის გამოხდება, ეს იმის გამოხდება, რომ რუსული კანონი დაიწყო. ჩვენ იქით რა ხდება ვერ ვხედავთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როგორცაც აი აქედან ეს ახლა Facebook Live-ში ვარო, გადიან ჭიჭინაძეზე. საპული ვითარება დეპუტატები Facebook Live-ის საშუალებით თავიანთ აუდიტორიას აწვდიან ინფორმაციას. ჩვენ თერთათი მოყვება თეონა აგუბარდია. თეონა, რა პროცესებს ვადებთ ჩვენ თვალყურს? ცოტა ხნის წინ შარმიშელის პოზიცია ვნახეთ. ეს პოზიცია რამდენიშნა და ხელისუფლება მცასახა თქვა, რომ შარმიშელი შეცდომაშია შეყვანა. კლასიკური დეზინფორმაციის ტაქტიკას იყენებენ ისინი, როდესაც საქართველოს მოქალაქეებს, როდესაც უნდათ ევროპა, ეუბნებიან, რომ ყველას ეშლება გარდა ბიზნესის. ეს არის საქართველოს ეშლებისა, ეს არის მაგისტრის მოქალაქეების წინააღმდეგ. აბსოლუტურად არაფერ შუაში რო არა, არაფერი რო არ ხდება ისეთი, როცა ძალის გამოყენება ლეგიტიმური იქნებოდა. ავითარებაში იყენებენ სრევსადენგას, ლიდერას იყენებდა და აი ციტაკის ფრეის, ციტაკის ფრეის და ფუტავაებს. სული სიგიჟეა და სიგიჟე არ თავდება კარგად. სიგიჟის ინიციატორები ვინც არიან ხოლმე? საბოლოო ჯარში ეს ხალხი ვერ იმარჯვებს და ვერც ესე ვერ გამოიმარჯვება, ხო? გამორიცხულია. აქ იმყოფებიან პარლამენტის დეპუტატები, ოპოზიციონერი დეპუტატები, მათ ცოტა ხნის წინ დატოვეს საკანონმდებლო ორგანო. ჩვენ შეგვიძლია მათ პატი პოზიცია პირდაპირ ეთერში გაგიზიაროთ. აქ იმყოფება თამურა კორძაია, ოპოზიციონერი დეპუტატი, რომელსაც ასევე პირდაპირ ეთერში გამესაუბრებით. კაბინეტთან თამურა, პირდაპირ ეთერში ვართ, რომ ვიცნათ რა პროცესებს ვადევნებთ ჩვენ ახლა თვალყურს. აქ შედობიანი მოქალაქეები და შეხვედრები არ არის, არაშავდების ისინი, თუმცა მიიღეს გამწყვდება ისინი ისროდნენ პრინციპში ძალიან მოწმეს, თუმცა მოხდათ არის მეტეთები მასი დაკავება. პირდაპირ ეთერში ვაჩვენეთ, როგორ უსწორდებოდნენ მოქალაქეებს. ჩვენ ვუყურებთ, როგორ მხარდება ტოტალიტარიზმი ამ ქვეყანაში. ჩვენ დღეს მთელი დღე ვიბრძვით პარლამენტის დარბაზში იმისათვის, რომ აუხსნათ, რომ არ შეიძლება საკუთარ მოქალაქეების წინააღმდეგ წასვლა. ჩვენ ვითხოვთ, რომ დაელაპარაკოთ, იმიტომ რომ პროტესტანტების არიან ამდენის მოქალაქეები, ხელისუფლებას მათ წინაშე აქვს პასუხისგებლობა. ვიბრძვით ჩვენი გამოქვეყნების თავისუფლების, ვიბრძვით ჩვენი მომავლისთვის, ჩვენი შვილებისთვის, რომლებიც განათლებით და დღეს მობილიზაცია ისთვის უნდა, ადამიანები მშვიდობიანად აპროტესტებენ რუსულ კანონს, გარუსებას ამ სახელმწიფოში. და რა არის ამის საპირწონე? ის, რომ მათ ძალაუფლება შეინარჩუნონ და ხელისუფლება ჰქონდეთ. არავითარ შემთხვევაში არ მოხდება ის, რომ ეს ქვეყანა გახდეს რუსი. არავითარ შემთხვევაში ჩვენად ტოტალიტარიზმს არ გავრცელებთ. მაგობა, თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით თამუნა კორძაიას, ასევე ანა ნასრუშვილი იმყოფება აქ. ანა, აი რომ შევასწავლოთ, შევაფასოთ პარლამენტის შიდა ტერიტორიაზე სასასიო დარბაზში დღეს რა ხდებოდა და რა ხდებოდა ქუჩებში? სასასიო დარბაზში ხელისუფლება იცავდა რუსულ კანონს. კაცში წლის ჭავლის მანქანა მოიყვანეს, ეს რაზე მიუთითებს, რომ დავაკომენტაროთ ეს ყველაფერი? აქტივია ძალიან დემოკრატიულ კანონს არ ჭირდება წყლის ჭავლის დაცვა და ძალიან ტკივნეულია იმის თანახმად, რომ ქართული პოლიცია და ქართული სპეცრაზმი დგას რუსული კანონის დასაცავად და არა საქართველოს მომავლის დასაცავად. მაგრამ გვექნება, აუცილებლად გვექნება ქვეყანა, სადაც ამ ადამიანებს არ მოუწოდ რუსული კანონების დაცვა, იმიტომ რომ მათთვისაც მინდა ჩვენ ევროპა, მათაც ევროპა უნდათ თავისი შვილებისთვის. ყველამ ძალიან კარგად იცის, რას ნიშნავს რუსეთი და რა განსხვავებაა. ქართულ მოქალაქეები გამოვლენ რუსთაველის გამზიზე, როგორც ვიცით, ხვალ არის ერთ-ერთი დაწყვეტი და კულმინაციური. მე შედგა გენჯისკრა, ხვალ იქნება გენჯისკრა, ხვალ აუცილებელია, იმიტომ რომ მოქალაქეების ხმა მათ ძალიან აშინებთ.
მოქალაქეებმა უნდა დაიცვან ამ ქვეყნის ევროპული მომავალი. ჩვენ რა თქმა უნდა მიქნებით მათთან ერთად. დიდი მადლობა ცოტა ხნის წინ, როდესაც ანა ნაცუშუს ვასაუბრებოდით პირდაპირ ეთერში, მოიყვანეს წყლის ჩავლი, როგორც ჩანს სამართალდამცველები ემზადებიან აქციის დაშლისთვის. ისინი დროდადრო იყენებენ ძრავდნენ აირს და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ნაწილის მათგანის გაუარესდა და ჩვენ ამის მომსწრენი გავხდით. Динари, ма динари. შემდეგ სავარაუდოდ აქ შეკრებილებს დაშლიან, თუ
თუმცა აქ შეკრებილების მხრიდან რაიმე წინააღმდეგობა ან ძალის გამოყენება არ ხდება, უბრალოდ ისმის შეწახილები ან ყველა ახალგაზრდა არის ამ ყველა პროტესტებს რუსულკანოს, მე ჩემს ოპერატორთან ერთად დავით იულურიძესთან ერთად სწორედ ვიმყოფები ჭიჭინაძისა და პარლამენტის უკანა შესაძლებლის მხარეს. არ ვიცი რა ქუჩა არის სადაც ახლა მე ვარ, სიმართლე გითხრათ მისი ზუსტი სახელწოდება. ხედავ წყლის ჩავლის ავტომობილს, რომელიც მობილიზებული არის ადგილზე, თუმცა გამოფრთხილებელი ხმა არის მის, ვითიც იმეც ვიტოვებ, რომ ჯერჯერობით მისი გამოყენება არ მოხდება. მას წინ უნდა მოუძღოდეს, ხედავ რომ გვერდზე დგას ეს მანქანა, მაგრამ ხმა ნამდვილად არის მის. შევეცდები უფრო ახლოს მივიდე, რომ აღჩურვილობა ვნახოს მეცრაზეს, თუ მომცემენ ამის საშუალებას. ხედავ ციცაკის სპრეის, ეს